მოგესალმებით. დღეს მე ახსნი მესამე დონის მესამე დავალების ფარგლებში გრამატიკულ ნაწილს, რომელიც შემდეგ თქვენ დაგეხმარებათ ქვემოთ მოცემული სავარჯიშოების შესრულებაში და დავიწყოთ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა იქნება personal pronouns და ასევე გაკვეთილის თემა იქნება demonstratives, რა ას ნიშნავს და უფრო დაწვრილებით უკვე ქვემოთ და დავიწყოთ. Personal pronouns არის პირის ნაცვალსახელები. ასევე გავივლით personal possessive adjectives არის კუთვნილებითი ზედსართავი სახელები და possessive pronouns არის კუთვნილებითი ნაცვალსახელები. ახლა რა როგორი იწარმოება, რა როგორ არის წარმოდგენილი და რომელი სად დგება წინადადებაში, ამაზე დაწვრილებით ახლა ვისაუბროთ. პირის ნაცვალსახელები დგებიან before verbs as subjects, ანუ ზმნების წინ როგორც სუბიექტები და ესენია I, me, you, შენ, he is მამრობითისთვის, she is მდედრობითისთვის, it is საშუალო სქესისთვის, we ჩვენ, you თქვენ და they ისინი ძალიან კარგად ვიცით ჩვენ. ახოლო პირის ნაცვალსახელები, რომლებიც გებიან after verbs, ანუ ზმნების შემდეგ, as objects, როგორც ობიექტები, არიან შემდეგი: I-ისთვის me, you-ისთვის you, he-ისთვის him, she-ისთვის her, it-ისთვის it, we-ისთვის us, you-ისთვის you and they-ისთვის them. Და ნახოთ მაგალითები. აი მაგალითად ასე: I am Nana and I don't have a book. მე ვარ ნანა და მე არა მაქვს წიგნი. Please give me the book. ანუ ნახეთ, პირველ სვეტში იყო, პირველ სვეტში წარმოდგენილი გვაქვს პირველ წინადადებაში I am Nana and I don't have a book, სადაც არის პირის ნაცვალსახელი წარმოდგენილი. შევხედოთ, აბა I am არის ზმნა, ჩვენ ვთქვით რომ before verbs, ესე იგი ზმნის წინ, ეს ზმნამდე, ესე იგი am არის ამ შემთხვევაში ზმნა და ყოფნა ზმნის წინ დგება. ასევე მეორე ნაწილში წინადადების I don't have, have არის ზმნა და don't-ი არის უარყოფის დამხმარეს და ამიტომ თავარი არის have-ის წინ დგება I. მაგრამ შემდეგ შევხედოთ please give me the book. Give არის ზმნა, გვიწერია after verbs, ესე იგი ზმნის შემდეგ დგება give ზმნარი და give-ის შემდეგ დადგა me. Please give me the book. ნახოთ კიდევ ერთი წინადადება: they have new cars. მათ აქვთ ახალი მანქანები, ხომ? They არის ამ შემთხვევაში ნაცვალსახელი, პირის ნაცვალსახელი, რომელიც დგას ზმნის წინ, have ზმნის წინ. ხოლო თუ ამას ჩვენ შევცვლით შემდეგი ტიპის პირის ნაცვალსახელით, როგორიც არის them, რომელიც უნდა დადგეს ზმნის შემდეგ, დავინახავთ, რომ look at them. Look არის შეხედეთ მათ, look ზმნა არის, ამიტომ დადგება ზმნის შემდეგ. მოდით გადავიდეთ possessive adjectives, ანუ კუთვნილების ზედსართა სახელებზე. Followed by nouns, ეს ნიშნავს, ესე იგი არსებითი სახელს მისდევს წინ. ესე იგი ჯერ დგება ეს კუთვნილებითი ზედსართავი სახელი აქ, რომელიც იქნება წარმოდგენილი და შემდგომ დგებიან არსებითი სახელები. და შემდეგია my, ჩემი, your, შენი, his, მისი მამრობითისთვის, her, მისი მდედრობითისთვის, its, მისი საშუალოსთვის, ანუ უსულოებისთვის და ცხოველებისთვის, our, ჩვენი, your, თქვენი და their, მათი. მოდით ნახოთ წინადადებებში როგორ იქნებიან. This is my book. ნახეთ, my book. ესე იგი დგება followed by nouns. გვიწერია, ხო, ესე იგი არსებით სახელს მისდევს წინ. აი არსებით სახელი გვაქვს book და book-ის წინ დგება. This is my book. ეს არის ჩემი წიგნი. This is your car. ეს არის შენი მანქანა. This is her pen. ეს არის მისი კალამი, ანუ გოგონასი. These are our bags. ესენი არიან ჩვენი ჩანთები. ხომ, ანუ სიტყვასიტყვით რომ თარგმნოთ, ასე იქნება წარმოდგენილი. მოდით ახლა ნახოთ როგორ იქნება possessive pronouns, ანუ კუთვნილებითი ნაცვალსახელები. ეს თუ კუთვნილებითი ზედსართავი სახელები არსებით სახელებს წინ მისდევდნენ, ხოლო ამ შემთხვევაში უკვე კუთვნილებითი ნაცვალსახელები პირიქით არსებით სახელს მისდევენ. Not followed by nouns, აქ ვიწერია, რომ არ წინ კი არ მისდევენ არსებით სახელს, არამედ მოსდევენ არსებით სახელებს. აი ასე ვიტყვით ქართულად ამას: mine, ჩემია, მოდით ასე ვთქვით, yours, შენია, his, ემთხვევა ერთმანეთს, ერთნაირად იწარმოება: მისია, her, მისია, ოღონ გოგოსი მდედრობითი სქესის, its, მისია, its არა აქვს ბოდიში, ours, ჩვენია, yours, თქვენია, theirs, მათია. და ნახოთ წინადადებებში როგორ გვაქვს: this book is mine. ნახეთ, არსებით სახელი არის book და book-ის შემდეგ მოდის ეს.
Scotajoris aris ძალიან კარგი მინიშნება ასეთიც, რომ ისინი თითქმის ყოველთვის წინადადების ბოლოში დგებიან ხოლმე, ანუ მათ მერე არაფერი აღარ არის. This book is mine, ეს წიგნი ჩემია. Ნახეთ შემდეგი წინადადება, this car is yours, ეს მანქანა შენია. This pen is hers, ეს კალამი მისია, გოგოსი ქალბატონის. These bags are ours, ეს ჩანთები ჩვენია. Da, ასე შედეგ. Მოდი შევადაროთ ახლა კუთვნილებით ძერცართავი სახელები, ანუ possessive adjectives და კუთვნილებითი ნაცვალსახელები, possessive pronouns. Და განსხვავება როგორია? Ნახეთ, this is my book, თუ ვიტყოდი რომ ეს არის ჩემი წიგნი, თუ კუთვნილებით ნაცვალსახელს გამოვიყენებ, ამ შემთხვევაში იქნება this book is mine. This is your car. It's in possessive adjectives, but if we use the possessive pronouns, it will be so bad. This car is yours. ეს იქნებოდა მაშინ ასე. It would be so bad. It will be იქნება ასე. This is her pen. ეს არის მისი კალამი. This pen is hers. ეს კალამი მისია. These are our books. ესენი არიან ჩვენი წიგნები. And the bags, ჩანთები. These bags are ours. და ეს ჩანთები ჩვენია. და ასე შემდეგ.